სამწუხაროდ, როცა ეს ამას რომ მივხვდი, ძალიან ისე მძიმე დარტყმა იყო ეს ჩემთვის, რომ თურმე რამდენ რამეს ვაფუჭებ ჩემი შვილის ფსიქიკაში, იმიტომ რომ ჩემი ვერ დამილაგებია და მომიგვარებია. და სხვა შორის აი როდის მივხვდი, იცი ამას? ერთი ძალიან საინტერესო, ცოტა სამარცხვინო ეპიზოდია, მაგრამ ალბათ მოვყვები, იმიტომ რომ საინტერესო ეპიზოდია. ალექსანდრე იყო ალბათ 2 წლის, სადღაც ესე. და კისერზე მეჯდა და საიდანღაც მოვდიოდით და კისერზე მიზის ხელებით ან მიკავია, იმიტომ რომ ძალიან მოძრავი ბავშვი იყო, შე გადმოვარდნილი იყო და ზაყეჭი რეზინი მაქვს და ხელები დაკავებული მაქვს და რა ვქნათ და გადმოვაფურთხე რა ეს ზაყეჭი რეზინი და ზევიდანაც ეს რაღაცეები მესმის. და აი აქ მივხვდი, რომ ყველაფერი მიაქვს რა. ყველაფერი მიაქვს და ყველაზე მეტად მიაქვს ცუდი. და აი აქ მივხვდი, რომ ფაქტიურად ყველაფერი ის წაიღო, რაც მე თავის დროზე ვერ დავალაგე და ვერ მოვაწესრიგე. ეს სხვათა შორის ძალიან კარგი მოტივაცია იყო იმისა, რომ აი უფრო მეტი მემუშავა საკუთარ თავზე. იმიტომ რომ აი რაღაც თითქოს აი მიკროსკოპში დავინახე ყველა ეს გამოწვევა, რაც ვერ გადავლახე და ვერ დავძლი.